გუშინ ecstatic dance-ი ჩავატარეთ, გვესტუმრა, გადაცემა ახალი თინა და ძალიან ძალიან კარგი დრო გავატარეთ. ვიცეკვეთ, ვისიამოვნეთ, ინტერვიუები ჩავწერეთ, დაბრკოლებები დავწვით, აი ასე სიმბოლურად TV-ს სახით. ინტერვიუებიც ჩავწერეთ, გითხარით მე მგონი უკვე ხო? და მერე სამზარეულოში უგემრიელესი ჩაი და უგემრიელესი კრეკერები მივირთვით. კარგია ცეკვა, ძალიან კარგია. ვის გიყვარს ცეკვა, ვის გსურთ რომ მესტუმროთ ხოლმე ecstatic dance-ზე. Ecstatic dance-ი ეს არის ექსტაზური ცეკვა, ყოველგვარი გამაგრუებელი ნივთიერებების გარეშე, სხეულის სრული გამონთავისუფლება, ესეთი სხეულებრივი კუნთოვანი ჯავშნების მოხსნა და მერე ჯანსაღი ვახშამი. მომწერეთ დიახ და მოგიწევთ.